Დევანდელი დღე იქნება დასაწყისი პროცესისა, რის შედეგადაც სააკაშვილი დაემშვიდობება თავის სავარძელს. Შეხედეთ, მთელი თბილის ქუჩაშია. Ყველას ერთი სურვილი არის, რომ ეს ჭირი მოვიშოროთ ამ ქვეყნიდან ერთხელ და სამუდამოდ და მოვიშორებთ, ამას ლაპარაკი არ უნდა, ეს გარდაუვალი პროცესია. Ყველა შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება ხალხს უპირისპირდება, ყოველთვის ხელისუფლება აგებს და რა ძალაც არ უნდა გამოიყენოს, ახლა 4 მილიონი ადამიანის დამთურგუნველი ამ ქვეყანაში არავინ არ არის. Tu instaladobas mimartavs, ratkoma unda, es nishnavs, rom absoluturi garantiit is dasrulebuli am khartis khelisupleboshi. Chven khavs pasuqizgeblovit akhshurvili opozitsia da sazogadoeba da chven khavs pasuqizgeblo khelisupleba. Dges khval zek khvaqves khanebshi ჩვენ უნდა დავაცხოვოთ ხელისუფლება, რომ ის არის გაკოტრებული და უნდა დაფეს ხალხის ნებას.